საქართველოს პრემიერ-მინისტრი ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებს, ევროპასა და ამერიკას პრეტენზიებს უყენებს. ირაკლი ღარიბაშვილის გაღიზიანება დასავლეთის მხრიდან მოსამართლეების დანიშნასთან დაკავშირებით გამოთქმულმა კრიტიკამ გამოიწვია. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ მას წინა ხელისუფლების დროს იგივე შინაარსის შენიშვნები არ ახსოვს, რაც მისი თქმით უსამართლოა. ღარიბაშვილი ფიქრობს, რომ დღეს სასამართლო ისეთი დამოუკიდებელია, როგორც არასდროს. გვახსოვს კარგად რა ქვეყანაში ვცხოვრობთ. 2012 წლამდე სასამართლო იყო ჩვეულებრივი პროკურატურის დანაყოფი. მე სამცხოვრობ და ძალიან მიკვირს, არ მომისმენი არასოდეს არც ამერიკის, არც ევროპის კრიტიკული შენიშვნა იმ დროინდელ სასამართლოს მიმართ, რაც რა თქმა უნდა სამწუხაროა. არ არის სამართლიანი. ჩვენ რაც გავაკეთეთ 8 წელში, არის როგორც დღე და ღამე. იყო ღამე, გახდა დღე. სასამართლოს დამოუკიდებლობის, გამჭვირვალობის კუთხით. ვუსწრებთ ევროკავშირის ძალიან ბევრ ქვეყანას. ღარიბაშვილმა დღეს დიპლომატებს შეახსენა, რომ საქართველო არა რომელიმე ცალკეული ჩინოვნიკის, არამედ ამერიკის მეგობარია. გახშირებული კრიტიკის მიუხედავად, სანქციებზე საუბარი პრემიერისთვის ისევ არასერიოზულია. ამბობს, რომ ამ თემის წინ წამოწევა რუსულ ინტერესებს ემსახურება. რა თქმა უნდა, ყოველგვარი ის საუბარი სპეკულაციები, რომელიც სიტყვაც არც მინდა გავიმეორო სანქციებს და ამავდროულად, ეს პირდაპირ პრორუსულ ნარატივს ემსახურება, ეს არის პირდაპირ პრორუსული პოლიტიკის ინტერესების გამდარებელი. ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ ვართ მეგობარი სახელმწიფო რეგიონში. და ამის სრული უფლება მაქვს, მე ვთქვა, რომ ყოველგვარი გააჭირვების გარეშე, რომ ჩვენ ვართ გამორჩეული მეგობარი ამერიკის სახელმწიფოსი. და არა ცალკეული ინდივიდების, არც ცალკეული ჩინოვნიკების. ირაკლი ღარიბაშვილი დღეს საზოგადოებას ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას დაჰპირდა და ხელი ისევ ოპოზიციისკენ გაეშვირა. ღარიბაშვილი ამბობს, რომ ქვეყნის წარმატება რადიკალური ოპოზიციის მიზნებს ეწინააღმდეგება. წელს მაღალი ალბათობით ქვეყნება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რაც ნიშნავს მეტკეთილდღეობას, მეტ შემოსავლებს ბიუჯეტში და რა თქმა უნდა მეტ საქმეს, მეტი ასეთი პროექტების განხორციელებას. ტურისტების მომრავლება ინიშნება ქუჩებში და ხედავთ თქვენ, რომ გადავსებული არის პრაქტიკულად სასტუმროები. ამ პროცესის შეფერხება, რა თქმა უნდა, სურთ რადიკალურ დესტრუქციულ ძალებს და ჩვენს მტრებს, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მოსახლეობის მტრებს რეალურად. პრემიერ-მინისტრი აღიარებს, რომ ბოლო პერიოდში ქვეყანაში ეპიდსიტუაცია დამძიმდა, თუმცა იმეციტოვებს, რომ ამას სწრაფი ვაქცინაცია შეაფერხებს. ღარიბაშვილი მშობლებს მოუწოდებს, ვირუსთან ბრძოლაში უფრო მეტი პასუხისმგებლობა გამოიჩინონ. Pfizer-ზე რაც მოგეხსენებათ, რომ მილიონი არის, მილიონი შემოტან არის დაგეგმილი, ასევე 9 მილიონის ჩუქება აქვს გადაწყვეტილი ამერიკის მთავრობას, რომელსაც უახლოეს რამდენიმე კვირაში მივიღებთ. ბოლო პერიოდში იმატა ინფიცირების რაოდენობამ შემთხვევებმა ბავშვებში. აი მე როგორც მშობელმა და ჩვენ მშობლებმა მიმინდა მიმართო ჩვენს მოსახლეობას, რომ გამოვიჩინოთ ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა პირველ რიგში.